ჩვენ სწორედ ხავართ შეკრებილები აფხაზ დისტანციების დღეზე იმ ომის შედეგებს დღესაც ვიმკით და ჩვენ ომი აღჭირდება, ჩვენ გჭირდება მშვიდობა, ჩვენ გჭირდება განვითარება, ევოლუცია და სხვა ალტერნატივა ჩვენ არ გვაქვს. სწორედ ეს არის ეს ბანერები, რომ მშვიდობას მოაქვს განვითარება. რა თქმა უნდა, ყველა ესეთი დიდი ტრაგედია, დიდი ომი უნდა დასრულდეს ურთიერთშენდობით, სხვანაირად რთული იქნება ეს თანაცხოვრება. ეს არის შედარება თუ რა არის ომი და რა არის მშვიდობა. არნი არის ბოდის მოხდას მე არ ვაპირებ. მე ვებრძოდი სეპარატისტებს და რუსულ შეიარაღებულ ძალებს, რეგულარულ ჯარებს და მე სამშობლოს დაცვისთვის ბოდიში რატო უნდა მოვიხადო. სულ სხვა თემა არის, რა თქმა უნდა, ურთიერთ უნდა ვაპატიოთ ერთმანეთს. ჩვენ გვაქვს ჩვენი დანაშაულებები, რა თქმა უნდა, ომში ოფს თავისი კანონები აქვს, იმათაც აქვს დანაშაულებები, მაგრამ ერთმანეთს პატიება უნდა შეძლო. ბოდიში რატო უნდა მოვიხადო? სეპარატისტებს ებრძოდი ჩემ ქვეყანას ვიცავ და მე მოვიხადო ბოდიში ჯარისკაცმა. ის უგულეს მოვიხადო მეთხარი და კიდევ ის ბიჭები რისთვის ჩაწყდნენ მაშინ? რატო არიან მაშინ იზგმირები? ესე მიუქარიათ ხო? რატო ებრძოდნენ მაშინ ეს? ჩვენ არანაირი ბოდიში არ აქვს, თუმცა ბოდიში ჩვენთან აქვს მოსახლეები. ჩემ ქვეყანას ანგრევდნენ, შლიდნენ, დამოუკიდებლობას აცხადებდნენ ოსები და აფხაზები და მე მაგ ბოდიში მოსახლეები? სეპარატისტებთან მე მოვიხადო და ჩვენ ქართველებმა უნდა მოვიხადოთ ბოდიში? პატივეთ კი ბატონო, ჩვენს დაგუშავებია იმ ომში, იმათაც დაუშავებიათ, ერთმანეთს ვაპატიოთ. რამენაირად ეს შეუძლო და მომავალი თაობები უკვე, რომლებსაც ეს უშუალო დანაშაულებები არ უნახავს, მათ დარჩებათ ის დროც და ენერგიაც, რომ სიყვარულს გამონახონ ერთმანეთში. მაგრამ მე რატომ მოვიხადო ბოდიში? ის ვიღაცა მეც მე სამეცნეს, თუ სააკაშვილმა რამე დააშავა, თუ სააკაშვილმა ვიღაცა, მე რატომ აქვს ქართველ ჯარისკაცს და ქართველ კაცს და საქართველოს მოსახლეობას რატო აქვს ბოდიში მოსახლეობა? აქ განცხადა, რომ საქართველომ დაიწყო ეხლა 2008-ში. 2008-ში მე არ მოხს მაგისგანც და იმიტომ რომ ყოველთვის იყო პროვოკაციები და ყოველთვის იყო პატარ-პატარა ისეთი მომენტები, რომ ბოდიშღაც რაღაცა იფეთქებდა, მაგრამ უშუალო კონკრეტულად თავრობის დონეზე რა მოხდა, მე არ ვიცი. ჩვენი მთელი ისტორია ბრძოლა იყო და ომობანა ერთმანეთშიც. და ამ შემთხვევაში თუნდაც ეს აფხაზეთიც იქნება თუ ცხინვალის რეგიონში მომხდარი ეს ფაქტები რაც იყო და დღეს რომ ოკუპირებულია, ამას დაბრუნება ჭირდება და აუცილებელიც არის საქართველოს ერთიანობისათვის. და დღეს ჩვენ შეგვიძლია რაღაცაღაცები დავთმოთ ჩვენი ამბიციას და რაღაცაში შეურიგდეთ იმ მოსახლეობას. ბოდიშის მოხდას ეთ ახლა. ბოდიშის მოხდას თქვენ რას ეძახეთ გააჩნია? ბოდიშის მე მესმის ისე რომ ყველა ვალდებული ვართ ერთი მხარეს და მეორე მხარეს. ის ტრაგედია რომელიც ჩვენ შორის დატრიალდა ერთმანეთს უნდა შეუნდოთ. აფხაზებმაც უნდა მოგვეხადონ ჩვენ იმ სეპარატისტებმა რომლებმაც აფხაზეთში ის უბედურებები ჩაიდინეს, ისე როგორც ოსეთში. ჩვენც ჰქონდა ჩვენი დანაშაული გარკვეულწილად, ხომ შეიძლებოდა რაღაც მშვიდობიანად რაღაც საკითხები გადაგვეწყდა ერთიანობით, მაგრამ როდესაც ქვეყნის შიგნით უკვე მიმდინარეობს ურთიერთ დაპირისპირება, იმ დაპირისპირებას ჭირდება შენელება და არა მისი გააქტიურება. ჩვენ დღეს აქცენტი გვაქვს აღებული რუსეთს აქვს ოკუპირებული. ერთი რომელიმე პერიოდი არჩევნებისა ერთ ქვეყანაში მეორე ქვეყანაში სხვაგან რომ ურთიერთ საწინააღმდეგო ასეთი ბანერების გამოკვრა არ ხდებოდეს. ჩვენ იმდენს ვაკეთებთ ერთმანეთს საწინააღმდეგოდ, რომ ქვეყანა არ უნდა დაუღუპოთ, ქვეყანა უნდა გავაერთიანოთ, ერთმანეთს რაღაცა უნდა ვაპატიოთ და რა ერთმანეთის საძაგებელ საქმიანობას ვეწეოდით, ყველა ერთად აღებული, დიდის და პატარას ნაპატრებს. აი ეს 26 მოვა და ნახავთ რა ამბავი ატყდება.